ეროვნული ნაკრები ემგზავრება სერბეთში, ქალაქ ნოვისადში, სადაც გაივლის შეკრებას, ევროპის ჩემპიონატის მოსამზადებელი შეკრება იქნება ეს. როცა გავიგეთ, რომ ორშაბას დაემთხვა ჩვენი გამგზავრება, ჩვენმა თვითონ შემომთავაზა, რომ დავრჩენილიყავი, ძალიან გვერდში დამიდგა ბიჭებიც. სამწუხაროა, რა თქმა უნდა, რომ მიშკა ჩვენთან ერთად შეკრებაზე არ იქნება, მაგრამ ალბათ დღეისთვის ჯობია ამ პროექტისთვის განაგრძოს ასე მონაწილეობა. Это დიდი შანსები აქვს მე თვითონ ფინალში გასვლის. პირველად არის ეს პრეცედენტი, როცა მე დამტოვეს ნაკრებიდან 3 დღით, რათა ორ ვარსკვლავში მაქვს გამოსვლა. Და შემდეგ შეუერთდები აუცილებლად ბიჭებს. Ახლა მოვედი ბიჭების გასაცილებლად, ორშაბათს კონცერტის ღამე ზუსტად გავემგზავრები ისევ შეუერთდები ბიჭებს სერბეთში. Მე ახლა აქ როგორმე ორ მაგათ მეტი უნდა ვივარჯიშო აუცილებლად, იმიტომ რომ არ უკვე თან ერთად და ეს უფრო დიდი პასუხისგებლობაა ჩემთვის, რა თქმა უნდა, და ველოდებით მის წარმატებას, ამიტომ ჩვენ წავედით გათმობაზე და იმედი გვაქვს რომ შემდეგ ტურში გავა. Ჩვენ ვღერით YouTube-ს სიმღერას, ვერსია არის დუეტი. ყველაზე მიღლები ამ ბოქტურში, ამიც რატო. ალბათ რთულია სიმღერა შეიძლება შეიძლება ცოტა მაღალ ტონალობაში მღერ. ყველაზე ეს მიჭერს ეს სტილი. აბსოლუტურად სხვანაირი ენერგეტიკა გჭირდება მეც და მიშკასაც, იმიტომ რომ აქ ეს სიმღერა მოითხოვს ძალიან ბევრ ემოციას. წარმატება მოგვიტანა, მე ისე იმას ვამბობ, რომ მიშკა მაინც ახალი სახეა და მიიღო მაყურებელმა. ალბათ მე ალბათა სოფენდენტ მაგრამ ვერისტა ისე უყარს ხახს რომ ნუ მეც ფონზე რაღაცნაირად იმისთვის რომ ჩვენ მივიდეთ ფინალამდე საჭიროა რომ ჩვენ მოგუშემატკივრებმა დავი მესენჯერ ნომერზე 95 204